Ma prokuratura datova istoriko si sagamozdzebo uqebashi daakhlobit 2 saatsi imqopeboda gamosulma ki medias utkhraro mzadaris saqiroebis shemtkhovashi sasamartloshi gamotskhaldes. Prezidenttan shekhodra arsurs, tumtsa pasukhismgeblobas sored masakisrebs. 90-ის ვაჟი 2004 წელს თბილისში მოკლეს. სპრალდებული ასლან ბეჟანიძე 2016 წელს დააკავეს. რამდენიმე წლიანი დავის შემდეგ უზენაესმა სასამართლომ ის დამნაშავეცნო. პრეზიდენტის შეწყალების შედეგად მკვლელობაში მსჯავრდებული თავისუფალია. რა ინფორმაცია მიაწოდა გამოძიებას გოგი 90-მა, ანუ კაჯაი აგუერთება პირდაპირ ეთერში. Levan, ვიდრე გიორგი 90-ის დაკითხვასთან დაკავშირებით მოგაწვდით ინფორმაციას, გეტყვით, რომ ქრონიკის ინფორმაციით გენერალურ პროკურატურაში ხვალ 11 საათზე ელოდებიან პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანს გიორგი გაბუნიას, ის დეტალურ ინფორმაციას მიაწვდის გამომძიებლებს და მათ კითხვებს უგასცემს პასუხს. გეტყვით, რომ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში არაერთი ბრალდება ისმოდა დიმიტრი გაბუნიას მიმართ. ოპოზიციის ერთი ნაწილი პირდაპირ აცხადებდა, რომ დიმიტრი გაბუნიას რეკომენდაციით ხდებოდა მსჯავრდებულების შეწყალება და ის გარკვეულ ფინანსურ სარგებელს იღებდა, რასაც თავად გაბუნია არ ეთანხმებოდა. რა პასუხი ექნება ხვალ საგამოძიებო უწყების კითხვებზე, დიმიტრი გაბუნიას ხვალ გახდება ყველასთვის ცნობილი. რაც შეეხება დღევანდელ საგამოძიებო მოქმედებებს, 2 საათის განმავლობაში გამოკითხვაზე გენერალურ პროკურატურაში იმყოფებოდა ისტორიკოსი გოგი 90-ი, რომელმაც დეტალური ინფორმაცია სკანდალური შეწყალების საქმესთან დაკავშირებით მიაწოდა გამომძიებლებს. Ძიებლებს, როგორც გოგი 90-ი აცხადებს, ის სრულ პასუხისმგებლობას შეწყალებაზე აკისრებს სალომე ზურაბიშვილს და არ აინტერესებს, ვინ გასცა რეკომენდაცია მსჯავრდებული ბეჟანიძის შეწყალებაზე. გარდა ამისა, 90-ი ამბობს, რომ ის მზად არის ითანამშრომლოს გამოძიებასთან და სასამართლოს მისცეს ჩვენება. გამომძიებელმა მკითხა, როგორ იყო თავიდან საქმე, რა იყო და უთხარი და უთხარი დამნაშავე იყო ბეჟანიძე და ეს საქმეები დევს პროკურატურის მასალებში. ვის მოკითხე პრეზიდენტს, ვის უნდა დავაკისრო გამოგებინდეს? არ ვიცი, არ მაინტერესებს ვისი გადაწყვეტილება იყო. შეიძლება არ ჩათვალა საჭიროთ რო წაიკითხა, შეიძლება ჩათვალა და მაინც ესე გააკეთა. იქ ფული აიღეს ნაცნობობით გაკეთდა. იმითი აქვს ამას სიყვარულით უმტრობით არ აქვს ამას მნიშვნელობა. ვერ დავადე, ვერ ამის ხოს რა ამანურჩია თუ იმანურჩია. რა ქონია ცელობა კომუნიკაციის პრეზიდენტს? არა, მას ქონდა ცელობა და მე უთხარი უარი. არა. დააყენო ძალიან კარგი. თუ დადგება სასამართლოს და ეს საჭიროება იქნება, მიხვალ და მიცემ თუ არა ჩვენებას და კი ბატონო მეთ. სამსახურებრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტთან დაკავშირებით აქტიურად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და დაკითხვები. დღეს, როგორც მოისმინეთ, გოგი 90-ი იმყოფებოდა საგამოძიებო უწყებაში და 2 საათის განმავლობაში გამომძიებლების კითხვებს პასუხებს სცემდა. როგორც გითხარით, ხვალ 11 საათზე დაბარებული არის დიმიტრი გაბუნია პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი და ასევე ქრონიკის ინფორმაციით საგამოძიებო უწყებაში ხვალ 1 საათზე ელოდებიან მოკლული პოლიციელის მეუღლეს თამარ კაცაძესაც. დიდი მადლობა ნანუკა ნანუკა ქაჯაია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.